სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტომ რუსეთის ვიზების მსურველი გადამზიდავებისაგან განცხადებების მიღება დაიწყო. ვიზის მიღების მსურველებმა სააგენტოს შესაბამისი განაცხადით უნდა მიმართონ, რომელშიც საწარმო საფირმო სახელწოდება, ადგილსამყოფელი და სამეწარმეო რეესტრის ნომერი უნდა მიუთითონ. ვიზის გაფორმების საკონსულო მოსაკრებელი დაჩქარებული წესით $300 ამერიკულ დოლარს, ხოლო ჩვეულებრივ რეჟიმში $160 ამერიკულ დოლარს შეადგენს. უცხოდ განცხადებების მიღება ჩვენი უგზე გამოქვეყნებულია ის დოკუმენტები, რომლებიც უნდა წარმოადგენ კომპანიებმა სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოში. შესაბამისად, მძღოლების მონაცემები გადაეგზავნება რუსეთის ფედერაციის შესაბამის უწყებას, ხოლო შემდგომ მოწვევის მიღების შემდეგ ისინი უკვე ურიგოდ შვეიცარიის საარჩევნოში მიიღებენ ერთწლიან გამარტივებულ ვიზას. გადამზიდავები ინიციატივას ცალსახად მნიშვნელოვნად აფასებენ. მათი თქმით, ეს რუსეთის მიმართულებით ტვირთ ბრუნვას დაახლოებით 70%-ით გაზრდის. ვაპირებთ აღებას, კანაშთან გაიხსნება რუსეთის და წავალთ რუსეთში, სამუშაო გვექნება და ყველაფერი იქნება კარგად. რატომ ვაპირებ? თუ გამოიქნება მასეთი ვიზები, ავიღებთ, მუშაობთ, დავდივართ, წავალთ და ვიზა იქნება, უკეთეს იქნება. სავიზო რეჟიმის გამარტივების მიუხედავად, ქართველი გადამზიდაობის ნაწილს ყაზბეგში ლარსის საბაჟო გამშვებ პუნქტზე შეფერხებები შეექმნათ. ამას გუშინ გადაცემა უპასუხეთ ხალხის ეთერში შემოსული ზარიც ადასტურებს. მოქალაქის განცხადებით, ის და მასთან ერთად ციტრუსით დატვირთული მანქანა საზღვარზე გადასვლას ვერ ახერხებს. ძღოლის განმარტებით, მიუხედავად ყველა აუცილებელი პროცედურის გავლისა, რუსულმა მხარემ მათ დამატებითი დოკუმენტაცია მოსთხოვა. გაქონდა რუსეთის მხარეზე პატარა მანქანების გაზელები 4-4 ტონა. ეხლა ისე მოხდა, რომ რუსეთის საზღვარი არ შეუშვა ჩვენი მანდარინი. ვითხრეს, რომ სადის დალუქულიან მანქანით მოდითო. ხოლო ჩვენ როგორ რა მიზეზით არ შეგიშვეს ამ 20 ტონა წამოიღეთო რა, 4 ტონას აღარ გაუშვებდნენ და ეხლა აღარ გაუშვეს. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში ირწმუნებიან, რომ პრობლემა გამშვებ პუნქტზე ტექნიკური შეფერხებით იყო გამოწვეული, რაც მათი ჩარევის შემდეგ აღმოიფხვრა და მებაჟეებმა ტრანსპორტი გაატარეს. აი ახლა რამდენიმე დღის წინ გუშინ შეექმნა პრობლემა, მაგრამ ჩვენ დაუკავშირდით შემოსავლების სამსახურის რესპუბლიკის, გაირკვა, რომ პრობლემა მოხსნილია, თუმცა ჩვენი მხრიდან არ იყო, საქართველოს მხარე გავლილი ჰქონდა და ესენი იდგნენ ნეიტრალურ ზონაში, რუსეთის ტექნიკური შეფერხებები იყო რუსეთის საბაჟოზე, აბსოლუტურად არავის არის პოლიტიკური, არავის არის თვითონ რაღაც პრობლემები ჰქონდათ საბაჟოს. შეიძლება კომუნიკაციის არ ვიცი რაღაც ესეთის და მოგვარებულია და გასულია მანქანები. თუმცა როგორც თვითონ რესპონდენტმა აღიარა, ეს გადიოდა საბუთების გარეშე და ასე აქ ჰქონდა გადატანილი წინა დღეებში 200 ტონამდე. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციას არადასტურებს საქართველოს შემოსავლების სამსახური. უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის 50-მდე გაზელის ტიპის ავტომობილი კვლავ საზღვარზეა გაჩერებული, მათ რუსული მხარე აფერხებს. უწყებაში აცხადებენ, რომ პრობლემის მოსაგვარებლად მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. დაახლოებით 50-მდე გაზელის ტიპის ავტომანქანა დგას ახლა ყაზბეგის საბაჟო გამშვებ პუნქტზე. ამ მანქანებმა გადაკვეთეს საქართველო-რუსეთის საზღვარზე, მათ პრობლემები შეექმნათ რუსეთის ფედერაციის საბაჟო საზღვარზე, მის მომებაჟებმა მათ დამატებით მოთხოვეს გარკვეული დოკუმენტაციის წარდგენა, რაც მათ არ აღმოაჩინათ. პრინციპში ჩვენი მეჟმებაჟები ხო ცდილობენ კომუნიკაციის, რუს მეჟმებაჟებთან კომუნიკაციის ხარჯზე დაადგინო, რატომ მოითხოვეს მათ ეს რაღაც დამატებითი დოკუმენტები, რასთან არის ყველაფერი კავშირში. და შესაბამისად, როგორც კი ეს ფაქტია, ერკვევა ისინი კვლავ გადაკეთდნენ საწყობს. გადამზიდავებისთვის სავიზო რეჟიმის გამარტივებაზე საუბრისას აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში ასევე აღნიშნეს, რომ სიახლე ტვირთ ბრუნვის გაზრდასთან ერთად ადგილობრივი წარმოების პროდუქციაზე საექსპორტო ფასის გაზრდასაც გამოიწვევს.